საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით 2022 წლის 6 თვეში საერთაშორისო ტურისტული ვიზიტების რაოდენობამ 1209272 შეადგინა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 186.3%-ით მეტია. ტურიზმის აღდგენის დინამიკაზე საუბრისას აღინიშნა, რომ მიმდინარე წელს ევნიშშე საქართველოსი 445894 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი განხორციელდა და ზრდა 185.5%-ია. ტურიზმის დაデბიტი დინამიკის საკითხზე ეკონომიკური საბჭოს შეხდომაზე ისაუბრეს. ტურიზმზე საუბრისას ხაზი გაესვა იმას რომ იანვარ-mayში მოგზაურობიდან მიღებული შემოსავლების აღდგენის დონე 75.3%-ია და შემოსავლებმა 840 მილიონ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა. იანვრი-ივლისში ტურისტული ვიზიტების რაოდენობა 2019 წლის მონაცემებთან შედარებით 42.1%-ით აღდგა. გამოქვეყნებული სტატისტიკური მონაცემების მიხედვით, მხოლოდ ივლისში ტურისტული ვიზიტების 64.1%-ია აღდგენილი. ჰელსკი ჯორჯიეს დამფუძნებელი ტურიზმის ზრდის დინამიკის შეფასებისას ბმგ-სთან აღნიშნავს, რომ გამოქვეყნებული სტატისტიკის მთავარი ინდიკატორი ვიზიტორთა დინამიკა, სადაც 42% ანი მაჩვენებელი ტურიზმის აღდგენისთვის დაბალია და სექტორს პოზიტიური მოლოდინი არ აქვს. ან ამ მართულებით 6-ის სტატისტიკის კუთხით მინუსი გვაქვს 58%. ანუ ზრდის, კი არა და რეგენერაციის უბრალოდ დაღგენის ტემპი არის 42%. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა დღეს რაც გქoi ქვეყანაში, აი ამ სტატისტიკის კუთხით, ერთი არის აა სასაზღროო პუნქტებზე, სახელდო სასაზღროო პუნქტების გამტარუნარიანობა და ვიცით რომ აბსოლუტურად ყველა მაგისტრალზე ჩამскреებულები არიან ტრაილერები და თუ აქამდე მაგალითად სტატისტიკურად ითვლებოდა რომ ადამიანები 24 საათზე მეტი რჩებოდა. იყო ტურისტი, ეხლა გამოდيش რა ყველა ეს ტრაილერის ჯყოლი ავტომატურად ტურისტი ხდება და ეს არის 10000 ადამიანი ჯყოლი. ა ამას ემატება პლუს ეს მზარდი დინამიკა რაც ქონდა ეს ტალღა ა მარტი, აპრილი და მაისშიც შენარჩუნდა. ესენი არიან და варто ვქოთ ბჭყალებში თავშე საფრის მაძიებლები, აა, ოღონდ ბელორუსიდან, უკრაინიდან და რუსეთიდან, ანუ ვის ხალხი, ვისი დიფერენციაცია ჩვენ ვერ მოვახდინეთ, უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ თავი ზო რეჟიმი არ დაუწესეთ რუსეთს და ბელორუსს და აქედან გამომდინარე, ყველა ის ხალხი, ანუ პირველი ნაკადის პერიოდში, ვინ საქართველოს შემოვიდა და დარჩა, დღემდე ეთვლება რო ტურისტია. ასე რომ ამანაც რაღაცა განაპირობა ის დინამიკის ზრდა. საბოლოო ჯამში მოკლედ სურათი არის ესეთი რომ აღდგენის დინამიკა დაბალია, ანუ 58%-ანი მინუსი ძალიან ცუდია და აი ეს პოზიტიური მოვლენები, რაც იყო რო თითქოს 20, 22-ში, 23-ში, ან 24-ში შეიძლებოდა 2019 წლის მონაცემებს გაუтолდეთ სამწუხაროდ ამის მოლოდინი არ გვაქვს და ასევე სურათი იმისი რომ რა პერსპექტივა იქნება რთულია დღეს დაინახო იმიტომ რომ რაღაც ხელშესაწიდი ესეთი რელევანტური სტატისტიკა არ გვაქვს Discovery Georgia-ს დამფუძნებელი ნინა კეკელიძე საქმის კურსიდან აღნიშნავს რომ ზრდის დინამიკაზე პირველ რიგში პოსტპანდემიური ვითარებაა ისახა მისი თქმით 50%-ზე მეტი ზრდა 2019 წელთან შედარებით ტურიზმის ინდუსტრიის პულსაციაზე და გამოცოცხლებაზე მიანიშნებს თუმცა Discovery Georgia-ს დამფუძნებელი ქვეყანაში შე სოლინアカდევის სწორ მართვაზე მიუთითებს და აღნიშნავს, რომ ციფრებზე მეტად ხარისხია მნიშვნელოვანი. არ უნდა დაგავიწყდეს, რომ ამ ნაკადებს ჭირდებათ სწორი მართვა. და არ არის მხოლოდ და მხოლოდ ციფრებზე აქ საუბარი. ჩვენ უდა ვისაუბროთ ხარიშზე, რამდენად კმაყოფილი მიემგზავრება ჩვენი ქვეყნიდან ესა თუ ის საერთაშორისო ტურისტები. რამდენად აქვს ამ ტურისტ უკან ჩვენს ქვეყანაში განმეორებითი ვიზიტების სურვილი და უკან დაბრუნება, ხომ? ეს უფრო მნიშვნელოვანი არის ხარიშობრივი მაჩენებელი ვიდრე რაოდენობი ტი, თუმცა მწლიანობაში შეგვიძლია შევაჯამოთ, რომ ნამდვილად ტემპი გაზრდილი არის, ტურიზმის ინდუსტრია დაიწყო ფუნქციონირება და ამ ყოველფერში უკვე ძალიან დიდი როლი თამაში შეზღუდვების შემოწმება. 2019 წელთან შედარებით 6 თვეში 25% იანი შემოსავალი გვაქვს და ეს ვერასოდეს გახდება. 50-დან 60%. ასე ახmauრება ტურისტული კომპანია კავკასოს ტრეველის დამფუძნებელი საბა კიკნაძე. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ გამოქვეყნებულ სტატისტიკას, მის თქმით, ტურიზმის აღდგენის მთავარი ხელის შემშლელი ფაქტორი რუსეთია. ეს მონაცემი, რომელიც ზოგადად ტურიზმს ეხება, ზოგადად ვიზიტორების რაოდენობას, ჩვენი ბიზნესის აა ასე თქვა თალსაძრისით აა თუ იგი მე პარამეტრს ავიღებ და შევადარებ 2021 წელს სამჯერ გაიზარდა მაგრამ არაფერს არნიშნავს ნუ შევადაროთ ანუ 300%-ით გაიზარდა და მეტი მაგრამ უნდა შევადაროთ 2019 წლიდან, 2019 წლიდან შედარებით, ჯერჯერობით პირველ 6 თვეში მხოლოდ 25%-ს მივაღწიეთ. ანუ 25% არ ამთელი წრიცას, არა ორი არამეთ 2019-ის 6 თვის მხოლოდ 25, 24, 25% გვაქვს წელს შემოსავალ. ეს იმას ნიშნავს, რომ წრიც გულოს ეს პარამეტრი შეიძლება უნდა გაიზარდოს, უნდა შემცირდეს, მაგრამ ვერ გახდება ვერ 50 და ვერ 60 და ანუ 2019-დან შედარებით. რო არა აი ეს რუსეთის ფაქტორი და საშშიში ქვეყნის ფაქტორი რუსეთის გავლენები 30%-ის საშშია და წებული პოლონეთის საზღვრიდან დამთოლებული საქართველოსი ხო და ყივიზეთი და მეზეც არ აქვს საზღვრები რა აზახეთი და ასე შემდეგ თუნდაც რა ვიცი იაპონია ამ ფაქტორისგან და ეს რომ არ ყოფილიყო ალბათ ჩვენ გვექნებოდა თითქმის ორჯერ მეტი business itself. სამწუხაროდ ამან დიდი გავლენა მოახდინა. 12 თუ არა ერთი ალბათ 60% მეტია იმისა, რაც აი ნომინალური ტენდენციით უნდა ყოფილიყო. იმიტომ რომ ხალხს ეშია იანვრის ში ტურისტული ვიზიტების რაოდენობა 2019 წლის მონაცემებთან შედარებით 42.1%-ით აღდგა. 2022 წლის 6 თვესში საერთაშორისო ტურისტული ვიზიტების რაოდენობამ 1209272 შეადგინა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 186.3%-ით მეტია, ხოლო 2019 წლის მონაცემებთან შედარებით ტურისტული ვიზიტები 56.8%-ით არის აღთქმული.